სადაც განლაგებულია შესაბამისი ხელსაწყოები ციფრების აგრეფის. ერთი წამით. მოწყობილობები არის განლაგებული ციფრების აკრები. ერთი წამით. შენობის, სადაც სამსართულიან შენობათა მთელ ჯგუფს. სადაც განლაგებულია შესაბამისი ხელსაწყოები ციფრების აკრეფისა. შესაბამისი ხელსაწყოები ციფრების აკრეფისა. არის ეს? ანუ ესე რა უნდა დაწერო რა და სიტყვების ის რო არის 500 სიტყვა უნდა იყოს მინიმუმ 1000 და რო ჭიმავ ეს ვინ მოიფიქრა რა დებილობა თქვი რა კომპიუტერი ან კალკულატორი ან პეიჯერი ან რამე 1-1-3 ეს რა არის სადაც განლაგენობის, სადაც სამსართულე ხება. არა, ერთსამთ იქნებ კონტექსტი გამოუტოვე ან რაღაცა ეგეთი, ერთსამთ თავიდან. ბელგიაში ჯვრის ფორმით აშენებული 13-სართულიანი შენობის, სადაც სამსართულიან შენობათა მთელ ჯგუფს. სადაც განლაგებულია შესაბამისი ხელსაწყოები ციფრების აკრეფისა. მთელ დედამიწის ზურგზე ყველა ადამიანს ექნება საკუთარი ნომერი. ვიღაცა წერს გენერატორი იგულისხმა მგონი ჩიპ კოდისო არა ანუ ეგ უბრალოდ დააბრეხვა და შემდეგ ანუ სხვა ის დაიწყო სხვა კონტექსტი მანამდე სხვა კონტექსტი იყო აი ეგ შუაში არსაიდან დააბრეხვა აი ტომი ვაისოს ფილმი რო არის რუმი და იქ რო ერთ მომენტში ლიზას დედა ჩნდება და ამბობს რომ კიბო მაქვს მე კიბო დამიტკინესო და მე მთელი ფილმი რო მაგაზე აღარ მიდის საუბარი ანუ რო აღარ ბრუნდება თემა უბრალოდ ერთხელ რო აბრახვებს დააბრეხვებს ყველანაირი კონტექსტის გარეშე და მორჩა. აი ეგეთი რამე იყო ახლა ესეც. არა, ერთი წამით რა იდიოტობა გავაკეთე წეღან ვინმემ დაამუღა მეთ. წეღან რა იდიოტობა გავაკეთე, ანუ კაცმა გამოგზავნა სუპერჩატი რა, მეკითხება პავლე რატო გევასებაო რა. და მე მთელი ამბავი ავტეხ ერთი წამით მეთქე, აი ბიბლია არ მაქვს მეთქი ხელთ რა. დავითრიე ბიბლია. გავეცი პასუხი, ისე რომ ბიბლია არც გადავშალე. ადამიანმა მობიერება ცოტა, კაცი, $2. პავლე მოციქული რატომ არის შენი საყვარელი ბიბლიური მწერალი? მოიცადე. ყველა ბიბლია რაც მაქვს მგონი, ანუ ეხა ლეპტოპი მიდევს ბიბლიებზე, იმიტომ რომ დიდი წიგნები არის ბიბლია ჩამოკარგო. და ვნახავ თუ რაიმე ბიბლია დარჩენილი მაქვს და გეტყვი. რატო? მესამეში. კაი. გადათენებული მაგ და რამე, მაგრამ მაინც აი რა ვიფიქრე მაგ დროს, ანუ თავში რამ გამიელო, აი ეგრევე რო ბიბლია უნდა დავითრიო მეთქი. სპოილერს მოუკარი თვალი. დასამომად ქნა ღმერთმა ცადა ქვეყანაი. ისევ და ისევ შესაქმნის პირველ. აი ამას არ ველოდი ნამდვილად. სად ეს? და სად რაღაცა იმისი რა ქვია? რა ქვია იმას კლიმაქსი ვინც გადაიღო და როიდი რა ქვია იმას გადათენებული მაქვს ანუ აზრი არა აქვს ვერაფერს გასპარნოე ხო უცებ მოხვდით ვოიჩი არსაიდან აი DMT-ს ნაწილაკებზე რო ამბობენ რა DMT-ში ვხედავო არსებებსო რა ეს არის აი ეს რაღაცა არსე, ყველა რო ერთი და იგივეს ამბობს. აი ეს არის ეგ. მოუხება, მოედინება ზეციდან, ჩვენსკენ არა მარტო, წმინდა ბერის ხრიდან. აუ, რა მაგარი იქნება, ეხლა ფინალში რო შებრუნდეს უკან. რო შებრუნდეს უკან და ესეთი რამე გააკეთოს. აუ, გააკეთე. არა მე. მაშინ, ჩამე მაშინ საჭმა. ეს არ იყო უბრალოდ შეხედვა, ეს იყო ახედვა. და დაიძინე. ადრე რა გითხრა?
ჩაიცინა მერე სიცილიანო სტრესსა ნეიტრალებს, არა მელტდაუნი აშკარად არ გველოდებაო, ეხლა არანაირი ბრეიკდაუნი, არაფერი მსგავსი. ვლადიმერ ილიაზე ლენინის საფლავზე იარე ხოლმე ხშირად, ამერთი არა. და იუმორში წაიღო ამან და ამით რა გააკეთა, ამით ერთი რომ სიტუაცია გაანეიტრალა და მეორე ამას მარჯვენა დრამა ქუინს ჩაუგდო ისა დრამის საშუალება და ამანაც ეგრევე ანუ სახეზე წაიღო ხელი რაღაცა, იმიტომ რომ ჩაუვარდა კოზინაცარში, არა და მზად იყო რომ დაეფარებინა იმისთვის თავზე, მაგრამ ამან გაანე ეს ძალიან ჭკვიანი ვინმე არის ხოლმე ხშირად ამერთი იხუმრა და ეგრევე ამას გახედა რომ დაჩეკოს რა, ანუ ნერვები ხო კარგად აქვს, ანუ ნერვები ხო განეიტრალდა სიტუაციაო. თან ეს რა პასიურ აგრესიული არის, ანუ ტიპი ეუბნება ყოველ დღე გიყურებთო და ამან ეგრევე ყოველ დღე არ გავდივარ. ყოველ დღე გიყურებთ ხოლმე. თქვენ როგორ გიკითხეთ? ჩვენ ყოველ დღე არ ვართ, ის ჩანაწერები გადის. აი ეს ახლა რეალურად იყო პასიური აგრესია. იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს ჩანაწერი გადის თუ ყოველ დღე ლაივში ხარ? ტიპი გეუბნება რომ ყოველ დღე ხედავს. მაგრამ არა ნიშანი მოუგო მაინც, აი პასიური აგრესია ხო ხდები აი, მაგრამ არანაირი მიზეზი არ ქონდა ამას რომ ეხლა ეგ ეთქვა. არ ვიცი, ძალიან ბევრს არ ვაანალიზებ, დარწმუნებული ვარ. არ არის ეს მთლად ოვერანალიზი და რაღაცა. აი კიდე ერთხელ დააკვირდით. თქვენ ყოველ დღე არ ვარ. როგორ დანდებით? ყოველ დღე გიყურებთ ხოლმე. თქვენ როგორ გიკითხეთ? ჩვენ ყოველ დღე არ ვართ, ის ჩანაწერები გადის. ანუ და ამან პირიჯვარი მაგიტომაც გადაიწერა წინასწარ, რომ იცოდა რომ ერთი რაღაცა უწმინდურობა შეიძლება, ანუ თვითონ ამ კოლერს ეთქვა და მეორე იცოდა რომ ეხა ეს მეორე ტიპი ხო ხდები, ანუ ეგრევე წამოეგებოდა, მორჩა. და წინასწარვე გადაიწერა გულწრფელად მთლიანად პირჯვარი. ამბობენ რომ ეს გადაწყვეტილება შვილიშვილის გამო მიიღეს. ციური შვილს 4 წლის განმავლობაში სპეციალურ ბალზამირებას უკეთებდა. დღეს კი მას მოვლის ბალზამირება თუ თაფლი და რამე. კუთარი მეთოდები აქვს. მიცვალებულს ამ საქმეში გოკუს ქიაჯონისია მონკაკუ. ვაიმე, ესმე ვნახე ბავშვობაში. ოღონდ პალიტრატევე მაშინ არ იყო, რუსთავი ორზე გავიდა თუ სადღაც, ბავშვი ვიყავი, ეტყობა სხვა რეპორტაჟი იყო. ამას ვუყურე, ეხლა გამახსენდა ღმერთო ჩემო. პატარა ვიყავი და მაგის მერე მეგონა, რომ მეგრელები მკვდრებს არ მარხავენ და ინახავენ ეგრე თაფლში და რაღაცაში და მაგის იმ ჯეროდა წლები. და ბოლომდე ეხლაც არ განვიკურნე მაგ იდეისგან და ანუ რაღაც ბექგრაუნდზე მაინც მეგონა, რომ აი ეგ მიღებული პრაქტიკაა, არ ვისაუბროთ. ხუმრობის გარეშე. თესი ფრელს ხვალე ახერხენ თუ ხვალე თქვა? მეთქი შეაქო. თესი ფრელს ხვალე ახერხენ თუ ხვალე და მეორე სიტყვაში მივხვდი რომ არა მეგრულ